Autos. Ah, graças, Auli. Aqui, Auli. Tá. Ah, Marjo. Ei, bicho, ainda. Tá um daí, tá da roupa. Eu me acabo de passar. Ei, bicho, igreja. Tsmina Georgi Sakhelobis. Ei, bicho, me dolo. Ei, casinha. Ei, struba. Struba. თქვენ ამდენ ეკლესიას გადავიღე უკვე. აა, კარგი ძღა. სიხარული მოდის რა. მოალი ფალავანი მიდი აბა მაჩი რა შეგიძლია აბა ვეძი ჩადე შენ მე აკადემიური ადამიანები აი ბოდიში შენ ვეცადა წაგა ბოდიში ბოდიში ჩაგეჭე ერთი საფრიგზელი უნდა გადავიღო ა დასვის მithქვია ბევჭელ შეთა მიმართებაში ვამო რა ახლა გოდეცი დღეს გავიცარეთ ხო შენ ხარ მე არ გავინები რაღაც შეკმაზულად და ასე გამოყვანილად კი არა ბუნებრივად ხარ შენ მაგარი აი ქართველი კაი ყმასო იტყოდენ კაი ყმა ვაჟა ბევრჯერ ლაპარაკობ ჩემზე მე და ჯემალი სახში ბევრჯერ ლაპარაკობ საკმარისე განათლებული საკმარისე მეტად განათლებული საიმისოთ რომ შენ ვიღაცება მოგბაზონ ამ სოფლის კვიდრებმა რომ აი ვაჟას ენჯიბაზის მეტყველება გახდე ჩვენთვის კომუნიკაციის ენა ერთმანეთში და შეიძლება მოვთხარო გელა აღარ ჩახარ მეცხრეცაზე ვარ მეო არა ამას გოსველა ნება მომეცხრე ბატა, ბატა, შურა, მithქვა. მე ხო ვაჟა, ბატა, მithქვა შეთვის გელაბუდი. ხო არ მიცო მეთქი მე ვაჟა, მაგრამ სტარო. მე ასეთი წარმოგენა, მაგრამ საუკუნეა მიცო მე. მაგრამ შენ ორატორი სიტყვა რომ მე შემაძული წეს განათლებული და გელაღვია იგონება პიცელი ფერი საქმე. ირები და ისინი. მე მე ხო ის. ასი მაში მიჩემი სხვა და იმათ მათენაზე ველაპარაკებ. მე სახედა, ო სახედარი ხაი სახელი ო სახედარი კლასიკურად მაგრამ ირი იყო ნება მომეცი აი საფრიზო აი დიდი ბზოლის შედეგად რა ვიცი რა ნება ავიღე მე და პარამაურია ყოფილი დავლაცო მოკლედ ვიტყვი ასეთი ადამიანები საქართველოს ჭირდება და თქვენი სოფლის სახელი სოფელს ჭირდება ქვეყანას ჭირდება შემოგეთ რო ხარ ჯემალი იმდენად ფიზიკოსი და სოფლის ფიზიკოსი და სხვა იმას გადახარშო უნდა ის დროს კაცობრიობა უნდა მადლობას ვხდი უფალ მადლობას ვხდი რომ მე პაატას მეგობარი ვარ პაატას საფრთხეში უფროსი ძმა ვარ მე მახსოვს პაატას ჭირდაობა პაატას ბავშვობა მახსოვს იმიტომ ჯაბა ასაკით იმდენ უფროსი ვარო და მაშინ ასაკი ბევრი ამის უალალესი ბიჭი უალალესი ბიჭი აი როგორ გითხარ აი ქართლელი კაცის სიმბოლო რო იტყვი ყველა იმ ატრიბუტის მაგარებელი ადამიანი არ ის ხოლმე მორი კაციშვილი ვარ და პაატაშიდობ ხა თვალწინ მიდგას აი ეს დიდი გამარჯვებები და თითქოს არც მოქმედებდა ის ა ემოცია არ როგორ არა ქონდა ის ემოცია მაგრამ რაღაც დიდი სიყვარული იყო და ეხლა რომ ახსენდება უბრალოდ ხა სულ გამეკცა დაგონება და ისე განახლება ის ხელი დიდი მადლობას ვხდი პაატა ხელი მახსოვს ვხდი იმიტომ რომ ჩვენ ბაზი არა თქვენ სიყვარულს ბაზი არა ბიჭებო და შემოგველოთ ჩემი თავი მე თქვენი პოზიციას მეც თქვენი სიყვარულს მეც და რა ვიცი ესეთი რაღაცები მარტო დიდგუნებან
ბუნებით მქონე ადამიანებს შეუძლია. დაბნეული ვარ პატასაბზეროში და სულაც არ მქონია დაბნეული რო არის, იმიტომ რომ პატასაბზერო მოდი დაბნეული. ვერთმა დაloxოს, აი დიდი ტკივილი, აქ საფლავზე რო არის პატასრემლი, ბევრჯერ ალბათ ეხლა დიდი ძალის ხვა ჭირდება რომ სერსი კავებს, იმიტომ რომ აქეთ ზეთ უნდა ხავი და იქეთ შვილი და ასე პატასანი მამა და ჩემი წილი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მე პატაზმა ვარ და ვინ ჩემს ბობას უწევთ პატას აი ესი შემიძლია აი ხარ დიდი მადლობა მე ჯემალის დიდი მადლობა დიდი მადლობა დიდი მადლობა გელას ჯაბას დიდი მადლობა და აი ბიჭოს მომავალ ოლიმპიურ ჩემპიონს დიდი მადლობა ეს ძალიან საყვარელი ბავშვია აი ხარ პატა მინდა დავლოცო ორი ატოფი თავისი ოჯახი ჩემი გავაჟა ესე კარგი სადღიზელო იყო და არა არა ყოველ სიტყვაზე დასაყოლებს და მაგითო სნობისაც გელა ბოდიში სნობისაცვის წარმოება მქონდა გაკეთებული მე და გიორგი ჯიქიას კასტელ გენერალ დირექტორი იყო საქსოვი წარმოება მქონდა ხელი საქსოვი პროტესტ ვაცხადებ უფრო უკეთესი საუბარი იყო გელა განაგზე შუახებში და გელა იყო იქაც ჩემი წარმოება ჩემი იყო და გელა მომაგირი იყო მამა არ შეწუხობით ეს ყველაფერი ბოდიში ძალიან არ გაათამამო შეთვის საყურადღებოა რა ეს ყველაფერი რო არ გამახდა ბიზნესმა აკეთე და მე უფრო ბიჯოს გადავეცი საშუალო დაზგა 18 დაზგა აკონული და 18 თუ 30 ასაცკონული მე უფრო სპირიდულმა სპეციალური სასწავლებელი შექმნა ქიშაურის სასწავლებელში ჩვენგან საჩუქრად გადაცემულმა დაზგებმა გელა ბოდიში გაგძელი გელა გენაცო ჩემი აჭარელოს ვერდი თავი ვე ვაიჟოგი გახანია პატარა ჩუქრისა და მისი საყვარელია და თანა მე ინახევარ მე და აი ხარ გელა არ არსებობს ჩემი ვიზიტი აღმოსავლეთ საქართველოში რო ოსიაურში არ შემოგვიულო დიდი მადლობა ისეთ ღამეს ნუ ისეთ ბინდი 50-ზე თავად გონი საფლავზე გამე მოვწვი გამოვიდა მე საფლავზე შევიარო და მოვყვა მიჭე მოჭიდავე მე ხელმძღვანელე მოვიდა ასე გავიარო 10 წუთი არ შემოვიარო საფლავში და ჯამთელობა მიჭე შემოჭა გამეს ყოველთვის გერდით მედი და მიდიო. უდგევარ და არ შეგვეშლება ისა, იმიტომ რომ ვიღაცას მაინც არის მე მაგაზიდან. ძალიან შეონებს გელა იქ საუბარი და აი წღარო გიხარ. გამთელობა და დღეგრძელობა გქონდეს შემოჭა. ეს ვაჟა, მოდი თვიშულ აქედან შემციუდა ეხლა. დიდი მადლობა. ვაჟა, დიდი მადლობა სადღეგრძელოსთვის ჩემო გოდენზე. და რა არის ესე? თქვენ მართალი თქვენ ახლა ვინც ფათას იცნობს ხომ? ხელია დროგანა სამს გადავა ესა ვაშა ერთი წუთი მოხატრებული ვარ ხია გადაგვიღე სად არის ვიღე რა მარას ვაკეთებ ერთი წამეც რა თქვი აღარ განმეორდებას იო ვიც პატას იცნობს ზოგადად პატა და პატიოსნება ერთი გუმა და ძმობა ასოცირდება პატა ეთქვა იქ სადაც პატა პატასთან არის პატიოსნება ზოგადად ოჯახი არის ოჯახი არის უპატიოსნესი ოჯახი მოდიდგანო ეს ოდ ეთყობა ხო არ მე ალალი ცუცა ყოველისი ალალი ცუცა ყიფი ეთყობა ეს დედა ჩვენ მოფერებით ვეძახით ცუცა ერთი აქვს ბათუმში ცუცა რა დაცუცულო რა მოცილიო და ცუცა და ეს თუ და თუ და ზახით თუ და ყობა იმის გვარიში